მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, ჩვენი მყოფებით, მე ვიმყოფები თქვენთან ერთად და თქვენი მყოფებით ჩემთან ერთად და ჩვენთან ერთად არის ტარო. აი ეს მშვენიერი ოშო ძენ ტარო, თქვენთვის საყვარელი ტარო. აი ეს. თავისი ეზოთერული ცოდნით, ეზოთერული ინფორმაციით. და თქვენთვის გაიშლება დღეს ოშო ძენ ტარო ასე თემაზე. Როგორ ხედავს თქვენს ბედნიერ მომავალს ოშო ძენ ტარო? Როგორ ხედავს თქვენს ბედნიერ მომავალს ოშო ძენ ტარო? ნახოთ აბა, როგორ ხედავს თქვენს ბედნიერ მომავალს? ყველას გვინდა რომ ვიყოთ ბედნიერები, ხო? ყველას გვაქვს ჩვენი რაღაცა, აი რაღაც მიზანი, ბიზნეს მიღწევა გვაქვს, ჩვენ ჩანაფიქრი გვაქვს ყველას, ხო? აი ამისთვის ცხოვრობთ, ამისთვის ცოცხლობთ. რაღაცას მივახწევთ, გაქორწილდება ეს, მერე კიდევ სხვა რაღაცას ჩავიფიქრებთ. იმასაც მივახცევთ, მერე კიდევ სხვა რაღაცას ჩავიფიქრებთ. ასე გადის წლები. ეს არის ჩვენი ცხოვრება. ზოგისთვის შვილია მიზანი, ზოგისთვის პარტნიორია ცხოვრება, ზოგისთვის ოჯახის შექმნა მიზანი, უბრალოდ ცხოვრება კი არა და მიზანი. ზოგისთვის ოჯახის შექმნა მიზანი, ზოგისთვის შვილია მიზანი და ასე შემდეგ. ზოგისთვის კიდე ფინანსური კეთილდღეობა და ასე. Გააჩნია ადამიანის მენტალურ განვითარებას, ვინც როგორ სულიერ განვითარებაზე დგას, როგორ საფეხურზე იმყოფება, სულიერი განვითარების როგორ საფეხურზე. Ამის მიხედვით არის მისი სურვილებიც. Კარგით, ესე იგი ჩვენ ვსაუბრობთ, როგორ ხედავს თქვენს ბედნიერ მომავალს ოშო ძენ ტარო. ტარო გაიშლება სამ პოზიციად. თქვენი წარსული და თქვენ, ნახოთ. თქვენი წარსული და თქვენ. Თქვენი აწმყო და თქვენ. თქვენი მომავალი და თქვენ. Ანუ რას ნიშნავს ახლა ეს? Პირველში ვსაუბრობთ თქვენს წარსულზე. Რა მოგიტანათ ამ წარსულმა? Როგორ შეხვდით თქვენ ამ წარსულს? Როგორ მიიღეთ ეს წარსული? Რა განსაცდელი იყო და ზოგადად ვისაუბრებთ. Აბა ვნახოთ თქვენი წარსული. Თქვენი წარსული. თქვენი წარსული სხვადასხვაგვარად არ იყო მაიზამაიც მშვიდი. Აი ამ თქვენმა ეგრეთ წოდებულმა ბრჭყალებში მშვიდმა წარსულმა თქვენ დაგაფიქრათ. იმიტომ რომ ეს იყო მღელვარე, ეს იყო ბობოქარი, ეს იყო მტკივნეული, ეს იყო განსაცდელებით სავსე, ამ ყველაფერმა თქვენ დაგაფიქრათ. Აი ამითია კარგი ეს რაღაც განსაცდელები. Ყველანი ჯამრთელად ვიყოთ, მე არ განვიხილავ თქვათ უახლოესი ადამიანის გარდაცვალებას ან რაღაცა, ყველა ჯვარი გვწერია და ჩვენი ახლობლები და ჩვენ ჯამრთელად ვიყოთ და კარგად ერთად. Მე ვსაუბრობ ცხოვრებისეულ, აი ყოველდღიურ რაღაცა განსაცდელებზე, რომელსაც შეუძლია ჩვენი სულიერი განვითარება. ჩვენი სულიერი განვითარება. თქვენი წარსული აქ ჩანს ისეთი, რომ მან მოახდინა გარკვეულწილად თქვენი სულის წრთობა, თქვენი სულის გამოწრთობა, აი გამოძერწვა. ჩაგაფიქრათ, დაგაფიქრათ. თქვენ უკვე მზად ხართ, რომ მიიღოთ ნებისმიერი ბედნიერება. Იყო ბედნიერი შანსიც იყო წარსულში, მაგრამ რა, ვერ გამოიყენეთ თქვენის ბედნიერება. Მაგრამ რა არის იცით, ეხლა ვერ გამოიყენეთ, ცოტა ისეთი თემაა. Ну, შეიძლება ესეც იყო. Რაღაც იყო მადლი, ღვთისა, სამყაროდან წამოსული, რომელიც უფრო სწორად განსაცდელად გადაიქცა თქვენთან მიმართებაში. თქვენი არასწორი თუ არასაკმარისი განვითარების გამო, სულიერი განვითარების გამო. თქვენ აი ამ ბედნიერებას თუ აი ამ შანსს ვერ მიეცით სწორი გზა, სწორი მიმართულება და აი ამ ბედნიერებამ იცვალა გზა. გესმით? Უფრო სწორად თქვენგან გამომდინარე იცვალა ამ ბედნიერებამ გზა, თორე ეს იყო თქვენი, თქვენთვის იყო გამოგზავნილი სამყაროდან. Თქვენ ამაზე ჩაფიქრდით, დაფიქრდით. კი ბატონო, შინაგან ხმას მოუსმინეთ, საკუთარი თავი შეიცანით. Ბევრი რამე დაგანახათ თქვენ ამ განსაცდელმა, ძალიან ბევრი რამე. მოდით ეხლა ვნახოთ აწმყო. აწმყოს როგორ ხედავს? Აწყო, ანუ ეხლანდელი დრო. რაღა თქმა უნდა ბუნებრივია ასეთი კარტი რომ ამოვიდა, თქვენ განიცდით უკვე ტრანსფორმაციას.
რაღაცა დამთავრდა წარსულში და იწყება ახალი. Ეს დასასრული აქ ჩანს, რომ ტკივნეული დასასრული იყო და იწყება ახლა ახალი. Ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში. Როიტყვენ აი თქვენი გამოღვიძება, თქვენი გაცოცხლება, როგორც ფენიქსი, რომ აღდგება ფერფლიდან. Აი ისეთი რაღაცა ჩანს. Ისეთი რეაბილიტაცია თუ რეანიმაცია თქვენი ცხოვრების. Რაღაცა ახალი იწყება, ახალი გაგებით, ახალი შემართებით, ახალი ნაბიჯების გადადგმით. Აბა ვნახოთ, რა მინიშნებები ჩანს უკვე აწმყოში, ეხლა. Რა მინიშნებები ჩანს? Კიდევ გრძელდება თქვენი სულის წრთობა, სულისა და სხეულის, ასე ვთქვათ, სული როცა ჯამრთელია, სხეულიც ჯამრთელია, რამდენადაც ჩვენი აზროვნებიდან იბადება, ჩვენს გონებაში იბადება ის აზრები, რომელიც ჩვენი სხეულისთვის არის როგორც სასიკეთო, ასევე მავნებელიც. Ასე რომ უნდა ეცადოთ ყველანაირად, რომ თქვენი აზრები იყოს ჯანსაღი, ჯამრთელი და თქვენთვის მისაღები. Შეიძლება თქვენთვის მისაღები იყოს, მაგრამ სამყაროსთვის არ იყოს მისაღები, მაგრამ აი ეს ყველაფერი განსაცდელი იმიტომ ხდება, რომ თქვენ სწორი აზრები გამოიმუშავოთ თქვენს აი ამ თქვენს გონებაში. აი აქ ჩანს, რომ თქვენ განიცდით ზრდას. Თქვენ არ ხართ სულიერად გაზრდილი ჯერ, უბრალოდ აი ამ გზას გადიხართ. ჯერ პატარა ხართ. Ხო ხვდებით, მენტალურად პატარა ხართ ჯერ. Da, კი იცით როგორ არა რომ იმის მიღმარი ბედნიერება რაღაცა გსურთ რომ აი მიიღოთ ეს ბედნიერება თითქოს ფიქრობთ რომ ეს არის თქვენი მაგრამ თქვენ არ ხართ ჯერ მზად ამისთვის ჯერ კიდევ უნდა მოხდეს რაღაც თუმცა ტრანსფორმაციის პერიოდი არის ტრანსფორმაცია და აი ეს თქვენი მენტალურ სულიერი ზრდა ერთდროულად მიმდინარეობს თქვენი ძილღვიძილის პერიოდი მთავრდება. ფენიქსიდან, ფენიქსის ფრინველი, ხო იცით ეს მითი? ფენიქსი უნდა ჩაიწვას და მერე ცოცხლდება გესმით, რაღაც აი აღდგენა ხდება მისი სიცოცხლის. აი ამ ფერფლიდან. ფერფლიდან ხდება გაცოცხლება. რამდენჯერაც კვდება, იმდენჯერ აი ცეცხლი აცოცხლებს მას. Ასე ცეცხლი ამ შემთხვევაში არის გამწმენდი. Შესანიშნავი გამწმენდი, ყველანაირ ნეგატიურ ენერგიებს წვავს ცეცხლი, ცეცხლის ენერგია. Მოდით ნახოთ აბა შემდეგ მომავალი, რას გეუბნებათ მომავალი. მომავალში ჩანს ასეთი რაღაცა, მორალურობა ამოვიდა რაღაცომღაც. Თქვენ იმდენად ხართ უკვე დაკომპლექსებული ამ წარსულის გამო, რომ ნახეთ ჩარჩოებში იქცევთ საკუთარ თავს. Ზედმეთ ჩარჩოებში, უკიდურესობაშიც არ გადავარდეთ, ჩემო კარგო, უკიდურესობაც არ გვინდა. ზომიერება დაიცავით, ხო? ზედმეთი ჩარჩოები, ზედმეთი შეზღუდვები, ცოცხალი ადამიანისთვის მოდით რა ერთხელ მოვდივართ ცხოვრებაში და ამდენი შეზღუდვებით გადის ეს ბედნიერი წლები, თვეები, დღეები, წუთები, წუთები გადის და ამიტომ ზედმეთ შეზღუდვებს ნუ დაუწესებთ საკუთარ თავს. Ზომიერად მიიღეთ ყველაფერი, რასაც სამყარო გთავაზობთ. Იმიტომ რომ ჩვენ ვართ ცოცხალი ორგანიზმები, ცოცხალ ორგანიზმს ჭირდება სიყვარულიც, სიამოვნებაც, მოფერებაც, რატომაც არა მივიღოთ ეს ყველაფერი ოღონდ ზომიერების ფარგლებში, ნუ დავაზარალებთ სხვას ჩვენი ბედნიერების გამო. Აქ ჩანს თქვენი მორალურობა, ნახეთ, მორალურობა და მორალურობის გამო ადამიანს ისე გაზდის ეს ძვირფასი წლები, ისე რომ თვალსა და ხელშუა ქრება და ნახეთ მისი ნაოჭები შეხედეთ. აი ესე ჩამობერდება ამ მორალურობის ძახილში და მორალურობის რეჟიმში ცხოვრებით. ჩამობერდება, ჩამოჭკნება და რა, საბოლოოდ რა. საბოლოოდ რას მიიღებთ, ხო? Ამიტომ არ გინდათ ეს გადაჭარბებული მორალურობა, აბა ვნახოთ მომავალში რა მოდის თქვენთვის. თითქოს განთავისუფლება ჩანს აი ამ თქვენი დარდებიდან, თქვენი ნეგატივიდან, უშვებთ გარეთ უშვებთ. ცრემლები ჩანს აქ, ცრემლები არის შესანიშნავი გამწმენდი სხეულის, სულის, ბიოველის. წარსულში თქვენი
picrebit, arsulși ciarceniuri hart, arsulze picrobt, arsulze gepicrebat, rahat sa ai citrari, tsorba zurept, zalen muk perepsi, ruh perepsi, tsorebara de sruhi perebi, tsorebari, zalen mșvenieri, ce muzur pasebo, zalen mșvenieri, tkven aiz gașla, ehebarogurz mama gazeps, aseve kalbat oneps. Tkven tvis vambopt tsxovrebari zalyan mshvenieri da nu daamdzimebt tkveni ai am pikrebit tsarsulze pikrebit rats moxta tsudi kho gaushvit tsarsulshi rats moxta tsudi qvelapers vutkhrat madloba imitoro titeul gansatsdels moaqs tkventvis sargebeli tkveni sulistvis tkveni sulieri mentaluri zrdistvis moaqs sargebeli titeuli gansatsdeli es ari gakvetili samqaros mieri udzvirpasesi gakvetili romelshit tkven vikhdit გარკვეულ ენერგიებს, ჩვენს ნერვებს, ჩვენს ემოციებს, დროს, ფიზიკურ ტკივილს, სულიერ ტკივილს, კი ბატონო, აი როგორც აი ძვირფას გაკვეთილში ჩვენი შვილებისთვის რო ვიხდით ხოლმე დიდ თანხას ხო? აი ასია ჩვენი ყოველი სამყაროს მიერი გაკვეთილისთვის ჩვენ ვიხდით გარკვეულ რაღაცა ენერგეტიკას ვიხდით. ეს შეიძლება იყოს სულიერი ტკივილი, შეიძლება იყოს ფიზიკური ტკივილი, გესმით და სამაგიეროდ ჩვენ ვიღებთ საუკეთესო განუმეორებელ უნიკალურ გაკვეთილებს. რამდენი ადამიანის არსებობს იმდენი უნიკალური აი ასეთი გაკვეთილ განსაცდელია ცხოვრებაში. ასე რომ შეხედეთ, გაიღიმეთ ცხოვრებარი ძალიან საინტერესო, ძალიან მაგარი. Და ნახოთ ახლა მომავალზე, თქვენი მომავალი აი ამ პოზიტიური შემართებით. თქვენი მომავალი როგორ ხედავს? Როგორ ხედავს თქვენს ბედნიერ მომავალს ოშო ძენტარო ნახოთ. Როგორ ხედავს თქვენს ბედნიერ მომავალს ოშო ძენტარო. Შევხედოთ ნახოთ. Რა თქმა უნდა ჩანს გამოცდილებებით დატვირთული ადამიანი. Ყველას გვაქვს ჩვენ ჩვენი გამოცდილებები. გააჩნია გამოცდილებების სიმძიმესაც, ხო? აქ ჩანს საკმაოდ მძიმე გამოცდილებების ადამიანი. Მოციფულობა, თქვენ იმდენად მოციფული ხართ, უკვე მოციფული რას ნიშნავს, იცით, აი დაბრძენებული, დაღლილი, დამძიმებული, მაგრამ ამავე დროს სიამოვნებას რო გრძნობთ, რომ ეს ყველაფერი წარსულშია უკვე და ეხლა არ არის და ეხლა თქვენ უკვე უფლება გაქვთ, რომ მოითხოვოთ ცხოვრებიდან სიამენი, ბედნიერება და ამას ვინ გააკეთებს თქვენს გარდა ხო არავინ. Amiton, ყოველი თქვენი ნაბიჯი, ყოველი თქვენი ნაბიჯი უნდა იყოს პოზიტიური, სიყვარულიანი, დამთმობი, მიმტევებელი, სიყვარულს უნდა აფრთხილდეთ, ამას შეხედეთ. აი ეს ხართ თქვენ, რომელიც იმსახურებს ადამიანი, რომელიც იმსახურებს ყველაფერს კარგს მომავალში. განსაცდელები შეინახეთ როგორც საუნჯე, როგორც აი ბიბლიოთეკაში, ან გულის სიღრმეში რაღაც აი ნიშა გამოუყავით, აი ესეთი პატარა ნიშა და აი შეინახეთ. აი როგორც აი ძვირფასი წიგნი, სადაც ჩაიწერება თქვენი აი ეს განსაცდელები, ხო? გახსოვდეთ ყოველთვის, მაგრამ არიფიქროთ. გახსოვდეთ, მაგრამ არიფიქროთ. ეს განსაცდელები თქვენ დაგეხმარება ძალიან ესეთი ჭკვიანური ნაბიჯების გადადგმაში. Აქ ჩანს თქვენი დაახლოება სამყაროსთან, თქვენი გასუფთავება ამ ნეგატიური აზრებისგან, თქვენი გონების გასუფთავება ნახეთ. შეიძლება მედიტაციას მიმართავდეთ, შეიძლება ლოცვებს. მედიტაცია აღმოსავლურ რელიგიაში და ლოცვები უფრო ქრისტიანული. Ну, а ჩვენი ლოცვები. Хо, там наход. Марталия, ეხლა თქვენ განიცდით რაღაც მარტოობას, მაგრამ ეს ბევრს არაფერს არ ნიშნავს. Мале იქნება თქვენ ცხოვრებაში გამონათება, მარტოობა და დაწყვილება ჩანს ერთდროულად. მარტოობა აუცილებელია რომ იცოდეთ. მარტო რომ არ ვიყოთ, მაშინ როგორ უნდა ჩავუხმავდეთ ჩვენ თავს, როგორ უნდა შევიცნოთ ჩვენი საკუთარი თავი თუ არა მარტო ყოფნის დროს? ამიტომ ის გაითვალისწინეთ, მარტო ყოფნაც ძალიან სასარგებლოა პირიქით და ხელშემწყობი რომ ადამიანმა მოახდინოს გადაფასებები თუ რა მოხდა, როგორ მოხდა, რისთვის მოხდა და რატომ მოხდა თქვენ ცხოვრებაში, რა სიკეთე მოგიტანათ აი ამ თქვენმა წარსულმა. აქ ჩანს წყვილში, წყვილად ჩანხართ თქვენ და ის ძალიან ჰარმონიული ურთიერთობა მინდა გითხრათ. მეგობრულობა შეიძლება სიტუაცია იყოს
შეიძლება უბრალოდ სიტუაციაში აღმოჩნდეთ ძალიან ისეთი მეგობრული, ძალიან კარგი, ძალიან მისაღები თქვენთვის, ან შეიძლება იყოს პიროვნებაც. Პიროვნება, რომელიც ჰარმონიულად იდგება თქვენს გვერდით, ძალიან ჰარმონიულად, ძალიან მშვიდობიანად, ძალიან შეხმატკბილებულად იქნებით ერთმანეთთან. Ეს არის მომავლის ინფორმაცია. ჩვენ ვისაუბრეთ, როგორ ხედავს თქვენს ბედნიერ მომავალს ოშო ძენ ტარო. Თქვენს ბედნიერ მომავალს ხედავს აი ასე. Შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ორი არკანი, როგორც პროგრამა თქვენთვის სამომავლოდ, რომ იმუშაოს ამ პროგრამამ თქვენი აი ესეთი მშვიდობიანი, ჰარმონიზირებული, ბედნიერი მომავლის დადგომისთვის. Და რა თქმა უნდა, თქვენივე ჩართულობით თქვენ ამას უნდა დაეხმაროთ. თქვენი პოზიტივით, თქვენი სიყვარულით, თქვენი დათმობით, თქვენი მიტევებით არავით არის შურისძიება, არავით არის ბოღმა. მიუტევეთ ყველა იმ ადამიანს, ვინც გაჩუქათ აი ეს მტკივნეული განსაცდელი. დიახ, შეიძლება რაღაც გაგიკვირდეთ ახლა, რასაც ვამბობ, მაგრამ მიუტევეთ და შეიყვარეთ ის ადამიანები, ვინც გაჩუქათ აი ეს განსაცდელები, მტკივნეული განსაცდელები, რამდენადაც თითოულმა განსაცდელმა, თითოულმა სულის ტკივილმა და სამყაროს მიერმა აი ამ გაკვეთილმა თქვენ გაგზარდათ მენტალურად და თქვენ შეგიძლიათ უკვე უფრო ჭკვიანური ნაბიჯების გადადგმა. მანამდე ხომ არ შეგეძლოთ ეს, მაგრამ ეხლა შეგიძლიათ. რის გამო და ვის გამო? მათ გამო, ხო? მათგან ვისწავლეთ ჩვენ, მათგან ისწავლეთ თქვენ, აი ეს გაკვეთილები გაქვთ გავლილი თქვენ მათთან ერთად და თქვენ ისწავლეთ სწორი ნაბიჯების გადადგმა. თქვენი სიბრძნე, რომელიც გამოგადგებათ ბედნიერი მომავლის, ასე ვთქვათ, დადგომაში და ეს მომავალი ჩანს კიდევაც. ეს მომავალი ჩანს კიდევაც, როგორც ოშო ძენ ტარო ხედავს. და სხვათაშორის აი აქვე დაჯდა ეს მესამე არკანიც, აი ესეც კარგი იქნება თუ გვერდით მიუდებთ. სამივე არკანი აქ ჩანს ადამიანი, რომელმაც მიიღო მიწიერი სიამოვნება, მაგრამ მიუხედავად ამისა, მას არ დაუკარგავს სახე. არ დაუკარგავს, ჩავიდა ჭაობში და ამოვიდა ისე, რომ დასრული არ არის. გესმით? მას უყვარს სამყარო, სამყაროსთან არის დაახლოებული. ეს არის ბუდა, ეზოთერიკაში ბუდა. ეს დაგუგლეთ, შეგიძლიათ ნახოთ ბუდა ვინ არის, რა არის და მისი მოღვაწეობაც ნახეთ. Da, მისი გზაც კარგი იქნება, თუ აი ეს რაღაც ელემენტარული ცოდნა გექნებათ. Დიდი მადლობა, ჩემო კარგებო, რომ მისმინეთ აი ეს ულამაზესი სამი არკანი, დასკრინეთ, შეინახეთ და გამოგადგებათ სამომავლოდ. Და გაგახსენდებათ ეს გაშლა, როცა თქვენ ბედნიერად იგრძნობთ თავს ძალიან ისე ახლო მომავალში. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწყაპეთ, მოიწონეთ ეს ვიდეო. ეს ვიდეო აუცილებელი, ეს მოწონება უბრალოდ აუცილებელია თქვენთვის, აი ამ შვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის, ჩემო კარგებო. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, თუ მოისურვებთ რა თქმა უნდა პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგიძლიათ დამირეკო, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ოშო ძენ ტარო, ტარო რაიდერ ვეითის კლასიკური ტარო, წითელი და შავი ბრილიანტების ტარო შეყვარებულთა ინტერესების გასაგებად და როგორ წარიმართება მათი ურთიერთობა ამის გასაგებად. აგრეთვე გუშინ შემომემატა საჩუქრის სახით და გამიხარა, აი არ ვიცი, მთელი დღე დაუფრინავდი სალვადორ დალის ტარო. და ასე შემდეგ, ჩემო კარგებო, ასე რომ თქვენ სამსახურში ვარ, დამირეკე, დამიმესიჯეთ. შემდეგ ტელეფონის ნომერზე 599-577-343 ვიმეორებ, 599-577-343 დამირეკე, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი და ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.